ანატოლი, იყო თუ არა თქვენი გუნდის ერთ-ერთი მთავარი მიზანი სეზონის რეგულარულ ნაწილში პირველი ადგილის დაკავება და ზოგადად რამდენად ელოდით ასეთ კარგ შედეგს? Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველა სპორტსმენი ვიბზვით წარმატებისთვის და მიზნათვის ახავთ მხოლოდ მაღალ პოზიციებს და მოგებას. თუ რამოდენიმე ტურით ადრე ჩვენ გავინახდებით პირველ ადგილს, მართლა ესე ვთქვა, დაგეგმილი და გეგმა შეარქონდა, მაგრამ ყოველივე მატჩის მოგება დიახ ჰქონდა დაგეგმილი და მიხარია, რომ კარგად გავართვით თავი და ესე ვთქვა, გავინახდეთ პირველი ადგილი და როგორ ვთქვა, მოედნის უპირატესობა. ეგ არის თავი, თორე რეალურად სეზონის მთავარი ნაწილი აწი ეხლა იწყება. ანატოლი, მოედნის უპირატესობა ახსენეთ და ზუსტად ამის შესახებ მინდა რომ გითხოთ. გულშემატკივრები არ ესწრებიან სამწუხაროდ შეხვედრებს, არადა ყველამ ძალიან კარგად ვიცით რუსთავში როგორი კომაგობა იციან და როგორ აქტიურად ესწრებიან ხოლმე თამაშებს. იქნება თუ არა თქვენთვის მაინც ეს უპირატესობა რომ საკუთარ დარბაზში ჩაატარებთ ამ მატჩებს და რამდენად დიდი იქნება თქვენთვის ეს უპირატესობა? რა თქმა უნდა, ანუ ეს ძალიან დიდი უპირატესობაა საშინაო კედლებში, ანუ მეტი მატჩის ჩატარება თუ იქნება, ეგ რა თქმა უნდა საჭირო. ამავდროულად თუ მაყურებელი იქნა დაშვებული ეგ ხომ საერთოდ შეცვლის თამაშის დინამიკას და მე ვფიქრობ მოთამაშე როდესაც გამოდის მოედანზე და გულშემატკივარს ხედავს ტრიბუნებზე, ექსტრა მოტივაცია და მოგიხსენებათ, ანუ ერთი დამატებითი მოთამაშია როგორც იძახიან მაყურებელს გულშემატკივარს კივარი, როდესაც ესწრება თამაშს, ასე რომ დიახ, ეს ძალიან დიდი უპირატესობაა. საქართველოს თასზე წარმატებით გამოდის რუსთავის გუნდი, მე-4 ფინალში არის, სადაც თქვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერის მაიკლ დევისის ყოფილ გუნდს დაუპირისპირდებით კაქტუსს და რა იქნება ეგ თქვენი მთავარი მიზანი, რამდენად რთული იქნება ამ ჩემპიონატზე ერთად გამოსვლა? არა მარტო მაიკ დევისის ჩემი ყოფილი გუნდიც არის ამავდროულად, მეც ბოლო 2 წელი კაქტუსში გავატარე. რა თქმა უნდა, მიზანი არის, ანუ გავიდეთ, ვიასპარეზო წარმატებულად და გავიდეთ შემდეგ ეტაპზე და ზოგადად ჩვენთვის ყველა თამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. ყოველთვის გვინდათ, რომ რაღაცა თამაშის ასპექტი დავხვეწოთ, ვითამაშოთ უკეთესად, გავიზარდოთ ერთად როგორც გუნდი და მივახციოთ წარმატებას. ანატოლი, წინა სეზონში რომელიც სამწუხაროდ შეწყდა და არ დასრულდა, რუსთავი გამორჩეული იყო ეგრეთ წოდებული ვარსკვლავური შემადგენლობით, ფურცელზე უდაო ფავორიტი იყო გუნდი, თუმცა შესაბამის შედეგებს ვერდებდა, შეიძლება ასე ვთქვათ. რა შეიცვალა ამ სეზონში, რა თქმა უნდა, მთავარი მწვერვალის გარდა? ხო, ძალიან საინტერესო კითხვა არის ხოთაშორის. არ ვიცი, შარშან ალბათ უფრო თავდაჯერებულები ვიყავით და ესე ვთქვათ, ვიცოდით, გვეგონა, რომ როგორც ცოტა ხნის უკან ახსენე, ანუ უმთავრესი სეზონის ნაწილი არის საპლეოფო ზონა, სადაც ანუ საპლეოფო თამაშები და გვეგონა, რომ ანუ პლეოფებში ყველაფერს გამოასწორებდი და დარწმუნებული ვიყავი ვარ კიდევაც ეხლაც, რომ ესე იქნებოდა ალბათ, რომ გაგრძელებულიყო სეზონი. წელს ანუ თავიდანვე ესე ვთქვათ, უფრო მობილიზებულები ვიყავით, შეიძლება ის იყო ექსტრა მოტივაცია ჩვენთვის, რომ არ ეგონა არავის, რომ ამ გუნდს შეეძლო ესე შედეგიანად გამოსულიყო და ეასპარეზა, ასე რომ რაღაცნაირად უფრო დამტკიცების რეჟიმში ვიყავით და ეგ არის ძირითადი მიზეზი. ანატოლი, სანაკრებო პაუზა არც ისე დიდი ხნის წინ დასრულდა და საქართველოს ნაკრების შემადგენლობა შეიძლება ითქვას სხვადასხვანაირი იყო. დიდი ნაწილი სუპერლიგის მოთამაშეებისგანაც იყო დაკომპლექტებული, მათ შორის იყო მერაბ ბოქოლიშვილი, რომელიც რეგულარულად არის საქართველოს ნაკრების წევრი და საქართველოს ჩემპიონატიდან იჩენს ხოლმე თავს და საინტერესოა, რამდენად არის შესაძლებელი ფორმის შენარჩუნება და ნაკრებში კარგად თამაში იმ შემთხვევაში, თუ სუპერლიგაში თამაშობს მოთამაშე და ზოგადად რა დონის ჩემპიონატია სუპერლიგა, როგორ შეაფასებით? ამაზე მგონი არაერთ გადაცემაში ვისაუბრე მე და არაერთი ჩემმა კოლეგამ საქართველოსში მომუშავე მსმელმა. მე ვფიქრობ, ეგ ძალიან ინდივიდუალურია, ყველამ აუცილებლად უნდა მოუაროს თავის თავს, თუ პირობითად გუნდის ვარჯიშებში მე როგორც მწვრთნელი მაგალითად ვერ ვარ მე თავს და მოთამაშეს ვერ ვამყოფებ კარგ ფორმაში და ვერ ვავარჯიშებ კარგად, ის აუცილებლად ექსტრა ვარჯიშები თვითონ და გააკეთოს. მაგრამ ამავდროულად 9 მოთამაშე იყო სუპერლიგიდან და მოგეხსენება ფინეთის ბაბში, ძალიან ორი უმნიშვნელოსი გამარჯვება მოვიპოვოთ იმ მოთამაშებს, ვინც ასპარეზობს როგორც თქვი სუპერლიგაში. ეს
ლიგაში მოთამაშეები ვარჯიშობენ ქართველ მწვრთნელებთან, ასე რომ როდესაც გუნდი ეროვნული ნაკრები ჩადის და თამაშობს ევროპულ მე ვფიქრობ გრანდებთან, ანუ არ მინდა ვთქვა რომ ანუ რაღაც არც ზევით იყვნენ საშუალო გუნდებთან, რომელიც ნაკრების დაკომპლექტებული არის მოთამაშეებს, რომელიც თამაშობენ FIBA კაფში ძლიერ შიდა ჩემპიონატებში და ჩვენ ვასპარეზობთ თანაბარ დონეზე და უკეთესადაც კი და ვიმარჯვებთ თამაში, მე ვფიქრობ ყველა ქართველი მწვრთნელი ანუ სწორი გზით მიდის და რაც თავარია ყველა ეროვნულ ჩემპიონატში მოასპარეზე მოთამაშე ძალიან კარგად ვარჯიშობს, თამაშობს და ანუ იცის როგორ მიყვეს სისტემას.